მოდი გავხსნათ ღვინო ამ ღვინის გასახსნელით, გაგიკვირდებათ და ესეც ღვინის გასახსნელია. არაპროფესიონალურია, მაგრამ ჩვეულებრივი მომენტია, თუ მას სახლში გამოვიყენებთ და უფრო ადვილად გახსნის იგი ღვინის ბოთლს, რატომაც არა. ეს კი ჩაჩის მოსაჭრელია, ჩაჩის შემოსაჭრელი, ჩაჩი აი ეს ნაწილია, რომელიც ბოთლზე არის წარმოდგენილი. ნახოთ როგორ უნდა გამოვიყენოთ. ეს ზემოდან უკეთდება მარტივად. მოვატრიალებთ. და აი რატომ არის არაპროფესიონალური მისი გამოყენება. თლიანად დავატრიალოთ, მოდი ნახოთ. მაინც არ ვარგა. ძველებური მეთოდით. შემოვაცალეთ როგორც იქნა ჩაჩი. აუცილებლად გავასუფთავოთ ეს ზედა ნაწილი. ნახოთ როგორ მუშაობს. ასე უნდა დავაწვეთ. ჩავიდა. და დავტუმბობთ მასში ჰაერს. როგორც ხედავთ, ნელ-ნელა ამოდის საცობი. რადგანაც საცობსა და სითხეს შორის წარმოიქმნება წნევა წესით. ეჭვი მაქვს, რომ ამოხტება ეს საცობი. შამპანურებით გავხსენით. როგორ უნდა გამოვაძროთ აქედან. მგონი ასე. გასაგები. წარმატებულად გავხსენი. მიუხედავად იმისა, რომ უფრო მეტი დრო წაიღო, ვიდრე ასეთი პროფესიონალური გასახსნელის გამოყენებისას, მაინც გამოსაყენებელი ნივთია. სახლში გამოიყენებს ადამიანი, რატომაც არა. ეს არ ვარგა. ვერ გაამართლა იმედები, შევამოწმე და ეს შიგნით რკინის ნაწილები საერთოდ არ არის ბასრი, ისეთი ბასრი ყოველ შემთხვევაში, რომ ჩაჩი ადვილად გაჭრას და ამიტომაც საკმაოდ ვიწვალე მისი მოხსნისას. ისე ჯობია ტრადიციული მეთოდი გამოვიყენოთ და გასახსნელის დანით შემოვჭრათ ჩაჩი.